თავი 53. ვინ ირწმუნა ჩვენგან მოსმენილი და ვის გამოეცხადა მკლავი უფლისა. ყლორტივით ამოიზარდა მის წინაშე და ფესვივით ურწყული მიწიდან. არც გარეგნობა ჰქონია და არც სიდიადე რომ შეგვეხედა მისთვის, არც იერი რომ მივეზიდეთ. მოძულებული იყო, კაცთაგან მიტოვებული, გატანჯული და სნეულება ნაგემი. სახეს ვარიდებდით. შესაძიზღი იყო და არაფრად ვაგდებდით. მაგრამ მანით ვირთა ჩვენი სნეულებანი და აზიდა ჩვენი ტკივილები. ჩვენ კი ვფიქრობდით, რომ ღმერთის მიერ იყო ნაგვემი, გატანჯული და დამცირებული. ის კი ჩვენი ცოდვებისთვის იყო დაჭრილი, ჩვენი ურჯულოებისთვის იყო შემოსვლილი. ჩვენი სასჯელი იყო მასზე და მისი ჭრილობებით ჩვენ განვიკურნეთ. ყველას გზა აგვებნა ცხრებივით. თითოეული ჩვენგანი თავის გზას დაადგა. უფალმა კი მას დააკისრა ყველა ჩვენგანის ცოდვა. შევიწროებული და დამცირებული იყო, მაგრამ არ გაუხსნია ბაგე. ისე წაიყვანეს, როგორც კრავი მიყავთ დასაკლავად და როგორც კრავი დუმს მპარსველთა წინაშე, ისე არ გაუხსნია მას ბაგე. შეიპყრეს და სამსჯავროს გადასცეს. და მის მოდგმაზე ვინ ილაპარაკებს, რადგან მოკვეთილი იქნა ცოცხალთა ქვეყნიდან, ჩემი ხალხის დანაშაულის გამო განიგმირა. ბოროტმოქმედებთან მიუჩინეს საფლავი, მაგრამ მდიდართან იყო სიკვდილისას, რადგან ძალადობა არ ჩაუდენია და არც მზაკრობა ყოფილა მის ბაგეზე. უფალმა ისურვა მისი შემოსვრა, მისი დასნეულება. თუ გაიღებს საკუთარ თავს დანაშაულისთვის, შთამომავლობას იხილავს, გაიხანგრძლივებს დღეებს და უფლისნება მისი ხელით აღსრულდება. იხილავს თავისი ტანჯვის შედეგს და გაიხარებს. თავისი ცოდნით მრავალს გაამართლებს ჩემი მართალი მსახური და მათ ცოდვებს იტვირთავს. ამიტომაც უდიდესთა შორის დავუმკვიდრებ მას წილს და ძლიერებთან გაინაწილებს ნადავლს, იმის სანაცვლოდ, რომ სასიკვდილოდ გაწირა თავი და დამნაშავედ შეირაცხა. მრავალთა ცოდვა იტვირთა და ურჩთათვის შუამდგომლობდა.